რომში საქართველოსადმი მიძღვნილი გამოფენა გაიმართა პროექტის მთავარი გზავნილი იყო საქართველო როგორც ევროპის ნაწილი. დმანისის არქეოლოგიური აღმოჩენებისა და პირველი ევროპელი ასევე ევროპასთან საერთო ღირებულებებისა და დასავლეთისკენ ისტორიული სწრაფვის შესახებ ცნობილმა ევროპელმა მკვლევარებმა და ჟურნალისტებმა ასევე საქართველოს ეროვნული მუზეუმის გენერალურმა დირექტორმა და ევროინტეგრაციის მინისტრმა ისაუბრეს. კონფერენცია ქეთევან ბაგრატიონის მიერ დაარსებული იტალიურ-ქართული ასოციაცია წმინდა გიორგის ფარის ორგანიზებით გაიმართა. ადამიანის ევოლუციით ყველანი დაინტერესებულები ვართ. მთავარი ისტორია ყოველთვის აფრიკიდან მოდიოდა, მაგრამ საინტერესო იყო, როდის დატოვეს ადამიანებმა ეს ტერიტორია. როგორც ცნობილი იყო, ეს დაახლოებით მილიონი წლის წინ მოხდა. მაგრამ ერთ დღესაც ჩვენ საქართველოში აღმოაჩინეთ 1.8 მილიონ წლის ადამიანები. ამან შეცვალა ჩვენი შეხედულება აფრიკიდან ადამიანების მიგრაციის შესახებ. ეს იყო უდიდესი მოულოდნელობა მეცნიერებისთვის. ჩვენთვის განსაკუთრებულია, რომ ეს აღმოჩენა საქართველოში მოხდა. ამან მოიტანა ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი, არა მარტო გეოგრაფიული და გეოპოლიტიკური, არამედ ადამიანური თვალსაზრისითაც. ჰქონდა შესაძლებლობა წარმოგვედგინა საქართველოს სხვა ისტორიული და კულტურული ასპექტები, რომლებიც საქართველოს, როგორც ევროპასა და აზიას შორის ყველაზე დიდი ხიდის გეოპოლიტიკური და ეკონომიკური პერსპექტივის მნიშვნელობასაც წარმოაჩენს.